გამარჯობა! მე ვარ სანდრო. ესაა ჩემი პირველი ვიდეო, პირველი შორტის გავაკეთე. აქ არის ჩემი ორი ოჯახის წევრები, ჩემი დედა და ჩემი და. არაფერს არ თქვავენ, კამერაზე არ უნდათ, ხო და უბრალოდ რავი, იტყვიან რაც უნდა. კაი, დედა, რა არის სათაური? ოფოფი. ხო, ოფოფია სათაური. ლამაზად და დიდად აქ უნდა დავწეროთ, კაი, დე ვიცი. დიდი. ლამაზია ცოტა. ო პო დიდად და ლამაზად მოხდა. დიდად სათაურია, დიდად უნდა დაწერო. კაი, ვიცი. ჩემი დედა იქ. დე კამერაზე გინდა თუ არა? არა, უკვე. ო ფ პი. კაი, რა დავწეროთ? კაი, შეიძლება დიდი ხანი დაგვსჭირდეს. მე მგონი ფანქრით იყოს. არა, ფანქრით. კაი, ეს დიდი ხანი დაგვჭირდება. დავაპაუზებ. როცა დავწერ, შედეგს ზანახ. მერე ერთად იმას გავაკეთებთ. დავწერთ, გავაფერადებ და რავი. ხო და გნახავთ როცა დავწერთ. კაი, ეხა დავასრულეთ წერა. აი მოდი. მამ სულ მაგას არ წავიკითხავ ბოდიში. თუ გინდა უბრალოდ დააპაუზე და ან წაიკითხე ნუ. ეხლა ჩემი და უნდა ისქნას. გახატოს.